ჩვენ დავიწყეთ მეფუტკრეობა დაახლოებით 7 წლის უკან 5 წლის კით. ამ ხნის განმავლობაში უკვე 2014 წლისათვის ჩვენი სკების რაოდენობა შეადგენს 100 ცალს ხის კას და 10 ცალი არის ფინური სკები. Რომელიც ეს ფინური სკები ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ აჭარისამ დაგვირიგა თანადაფინანსების ფარგლებში. Кооперативში რატო გავაერთიანეთ? Ალბათ უფრო მეც გავაკეთებთ ერთიან ძალებით. მეფუტკრეობის თვითონ ეს სფერო გვინდა, რომ სხვადასხვა მიმართულებით განვავითაროთ რა. Кооперативმა ის მოგცა, რომ უკვე გაერთიანდა ჩვენი ფინანსები ერთმანეთს ვეხმარებით. Мере მეორე ერთი და იგივე ტექნიკა უკვე კოოპერატივის ყველა წევრის სარგებლობაში არის, ამიტომ ხარჯები მაქსიმალურად შემცირებული არის. Თუ ადრე მაგალითად აი ფუტკრის თაფლის წარმოების დროს ხარჯები გადიოდა 15%-ზე, დღეს გადის 10-15%-ის ფარგლებში. Ჩვენ უკვე როგორც იურიდიულმა პირმა მივიღეთ მონაწილეობა ევროკავშირის პროექტში, ENPARD-ის პროექტი ქვია ამას ხანაერად. პროექტის ღირებულება გავთვალეთ ბიზნეს გეგმის მიხედვით 63000 ლარია, აქ თანადაფინანსება არის ჩვენი არის დაახლოებით 20% ადგენს, დანარჩენს უკვე გვაფინანსებს ევროკავშირი. ევროკავშირი ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ უკვე გვეძლევა საშუალება მივიღოთ 100 ცალის კა, პლუს ამას ბიოპაკეტი ფუტკრების მოვლისათვის. ციბრუტი თაფლის გამოხდისათვის და კიდევ სხვა ინვენტარი რაც ჭირდება მეფუტკრეობას. გვინდა დედოების გაყიდვა რომ გავაკეთოთ, პაკეტების გაყიდვა, გამრავლება გაყიდვა. გაიცათ უკვე ჩვენი შემოსავლები თუ წელიწად 20000 ლარი, 40000 ლარზე გავა უფრო მეცეც. იმიტომ რომ ჩვენ ვაპირებთ პაკეტების გაყიდვასაც კიდევ ცალკე ფუტკრის ოჯახების გაყიდვას, ეგედან კიდევ დამატებით შემოსავლებს მივიღებთ.